შენი საყვარელი შეთქმულების თეორია რომელია? ჩემი საყვარელი შეთქმულების თეორია არის პანდები რო ადამიანები არიან, ოღონდ არ იცი? ანუ პანდები არ არსებობდნენ და ხელოვნურად შექმნილები არიან და სავარაუდოდ ადამიანებზე ცდების ჩატარების შემდეგ. ის ვიდეო რო ნახო, რაც მე ვნახეთ, ამ მაგის მერე მით უმეტეს დაიჯერებ. და ბოროტები არიან პანდები, პლუს. რა შეთქმულების თეორია რომელია შენ საყვარელი? აი, მასონები რომ მართავენ მსოფლიოს და ეგეთი რაღაცეები რა. რა მასონები? ნიკა თემჯის რო გამომწერები ყავს მომატებული. ბიჭო, შენ რამდენი წლის ხარ ბიჭო? 14. აუ, ეს რა პატარა ყოფილა. რა ჩემ მასონი. ჩემ ხელა მგონი რა მასონი. წლის ვარ. მოდი. აჰა. კიდე 14-ის ვარ, კიდე. აჰა, გამანები. იმაზე რო იყო ანტარქტიდის კედელზე რო ამბები იყო, მაგან ჩამითრია საკაიფოდ. ჰიტლერზე რო ამბობდნენ, რომ იქ ცხოვრობსო და წავიდაო ანტარქტიკაზე გამახსენდა ეხა ზუსტად. უცხოპლანეტელები რო არსებობენ. მე მჯერა რო არსებობენ, ასე რომ. აი. თუ უცხოპლანეტელები თუ არსებობთ, დააკომენტარეთ რომ აი ვარსებობთო. კი, ჩემთვის. ის რომ 911 დადგმულა დააფეთქეს. Twin Tower-ები. და თქვენი საყვარელი შეთქმულების თეორია რომელია? დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. ჩემი საყვარელი შეთქმულების თეორია არის, რომ Walt Disney გაყინული არის და ელოდებიან როდის გააცოცხლებენ.